ეთერში კურიერის 9 საათზე ირაკლი მაისურაძესთან და დიანა ჯეჯუასთან ერთად. გამომდევნო 1 საათის განმავლობაში კურიერის გუნდი დღის მთავარი თემებისა და მოვლენების შესახებ საღამო მშვიდობისა. კონტროლის პალატის აუდიტის დასკვნას ზალუნები შეისწავლიან და არ არის გამორიცხული სააქციო საზოგადოება გუდაურის ხელმძღვანელობის წინააღმდეგ ცისხლის სამართლის საქმე აღიძრას. საუბარია 6 მილიონი ევროს კრედიტზე, რომელიც სახელმწიფომ გამოყო, თუმცა თანხა არამიზნობრივად გაიხარჯა. ზამთრის კურორტის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კომპლექსის ყოფილი მფლობელების გარდაახსნა განმარტებების გაკეთება შესაძლოა საწარმოთა მართვის სააგენტოს ხელმძღვანელობასაც მოუხდეს. სახელმწიფო სესხის მიზნობრივი ხარჯვა სწორედ ეკონომიკის სამინისტროს ამ სტრუქტურას ევალება. გუდაურში ყველაზე პრესტიჟული სასტუმროს ყოფილ მფლობელებს კონტროლის პალატა 6 მილიონ ევროს ედავება. სახელმწიფომ სოლიდური სესხის სააქციო საზოგადოება გუდაურს, რომელიც წლების განმავლობაში მართავდა მარკო პოლოს, ახალი საბაგირო გზების მშენებლობისა და რეაბილიტაციისთვის გამოუყო. კონტროლის პალატის ფინანსური აუდიტის დასკვნით ირკვევა, რომ სააქციო საზოგადოება გუდაურმა 6 მილიონი ევროს სესხის სახელმწიფოს აღარ დაუბრუნა და კრედიტი არამიზნობრივად დახარჯა. ეს აქტი ალბათ გადაეცემა სამართალდამცავ ორგანოებს, რომლებიც თავისი კომპეტენციიდან გამომდინარე შეისწავლიან აქტში აღნიშნული დარღვევების მნიშვნელობას და შესაძლოა სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხის დადგეს როგორც მმართველი კომპანიის ხელმძღვანელობის, ასევე იმ ჩინოვნიკების, იმ სახელმწიფო თანამდებობების, რომლებიც ვალდებულნი იყვნენ, ასე ვთქვათ, გაეწიათ კონტროლი. სამართალდამცავების სააქციო საზოგადოება გუდაურის გარდა შესაძლოა საწარმოთა მართვის სააგენტოთიც დაინტერესდნენ. სწორედ ეკონომიკის სამინისტროს ამ სტრუქტურას ევალება აკონტროლოს სახელმწიფო სესხის მიზნობრივი ხარჯვა. კონტროლის პალატის დასკვნით 2007 წელს გაცემული კრედიტის ხარჯვის შემოწმებით სააგენტო არ დაინტერესებულა. დასკვნის ამ ნაწილს ეთანხმება ეკონომიკის ამჟამინდელი მინისტრი. ეს პროექტი საკმაოდ დიდი ხნის წინ დაიწყო და იქ ალბათ იყო გარკვეული კონკრეტული დარღვევები რამოდენიმე წლის წინ და ალბათ საუბარი ამაზე იყო ამ აქტში. აუდიტის დასკვნის თანახმად ვალები საწარმოში ხელოვნურად გაიზარდა. თანხა კი, რომელიც სამშენებლო სამუშაოებისთვის გამოიყო, დღემდე არ მიუღიათ დაქირავებულ მუშებს. კონტროლის პალატაში აცხადებენ, რომ სააქციო საზოგადოება გუდაურმა სესხის გარდა დამატებით 1,700,000 ლარზე მეტი სხვადასხვა მომსახურეობაში დახარჯა, რისთვისაც მას დამატებითი რესურსები არ სჭირდებოდა. ეს ხარჯები აბსოლუტურად გამომართლებულად გაწია. შესყიდული იყო ბიზნეს კონსულტაცია 280,000 ევროს ღირებულების შპს ერთობლივი საწარმო გუდაურისგან. ბიზნეს კონსულტაცია ქართული კომპანიისგან შესყიდული იქნა და ხელშეკრულება გაფორმებული იქნა ევროებში და არა ეროვნულ ვალუტაში. და ეს ბიზნეს კონსულტაცია უშუალოდ ეხებოდა იმის კონსულტაციას, თუ როგორ უნდა დახარჯულიყო სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი 6 მილიონი ევროს მიზნობრივი სესხი. როდესაც სახელმწიფოს კონკრეტულად გაწერილი ქონა რაში უნდა დახარჯულიყო ეს. შემოსავლები შემცირებული იქნა 5 მილიონი ლარით, რომელიც გამოიწვია 2007-2008 წლებში მიღებული ზარალის 7 მილიონიდან 12 მილიონამდე გაზრდა. 280,000 ევროს გარდა ხელშეკრულება სააქციო საზოგადოება გუდაურმა M ჯგუფთანაც გააფორმა. რამდენიმე 100 ევროს კონტრაქტი რესტორნების სეზონური მომსახურებისთვისაც დაიდო. დასკვნაში არის ფაქტები, როდესაც ერთი და იგივე მომსახურების გამო თანხები ორჯერაც არის გაცემული. კონტროლის პალატის მასალებით სააქციო საზოგადოება გუდაურის გენერალური დირექტორი მხოლოდ მას შემდეგ დაინტერესდა, როცა გაარკვია, რომ კურიერის სიუჟეტს ამზადებდა. სატელეფონო საუბრისას ხაბაშვილი აცხადებდა, რომ ის მასალას ინტერნეტის მეშვეობით გაეცნო. სატელევიზიო კომენტარი კი ასეთია. ხოცავთ დეტალურად გავეცნობით კონტროლის პალატის დასკვნას, ჩვენს მოსაზრებას წარუდგენთ კონტროლის პალატას წერილობით. ხაბაშვილს კონტროლის პალატამ დასკვნა რამდენიმე დღის წინ უკვე გაუგზავნა, თუმცა ფოსტა გაურკვეველი მიზეზების გამო უკან მობრუნდა. საკუთარი არგუმენტების წარსადგენად ხაბაშვილს 7 დღე აქვს. კონტროლის პალატა კი დარღვევებზე რეაგირებისთვის დასკვნას პროკურატურაში გადააგზავნის.